Сомтепозат обсах аудес халхи ромелиц масзе икнеба дамок и дебули. Аси апасебен экономист абидасак мебис халшац обис ориятас отста самитслис сахалмципо программас. Ромелзец мтавробис гадацкотилебит бюджет идан отхмутста сам миллион ларзе мет идай харджеба. Программа из Гатсха дебули мизания дайхмарос моцкула да джгупепс шромис базарзе конкурент улк адрада чамок алибебаши. Тумца мат гадам за дебаса да квалификации самагле базем холод орнахевари миллиони лари гамойхо. Машин роца социалура да дауцолебис тасасак меблат самушао адгилебис модзиеба шекмнаши отхмоци миллиони лари дайхарджеба. Орджер мети ориятас отздаор целтанше даребит. BMG TV да интерес да рамденат шедегияния программа ромелзец мтавроба миллионебс харджауста. Эхмареба туара эс гонис диебеби куэканаши социалурад дауцвелта шемцирэбас. Са консультацио да рекрутингули компания инсорсис мртвели партнёри амбобс, ром кадребис дефицитис понзе шесадзлоа ам программам базарзе дадебити эффекти шекмнас. Тумца акарис мтавари нюанси. Нишнолования программа сцорад ганхурцилдес. Есть ром сахемцепо гаргол программе пскмнис, да сакме бисхелшет робестуис да исрат срат не бисмерш тазогадое бас да куеранаш чирда ве саре социалем нишнеловане, чем я зато асевек арге икне бодарому прометик коммуникация тун да сам проекте визет тун да гавцолес ану бенефициаре птанат коммуникация да, эрткварат самим харе ак сам мас самим харе ак сам проект программас. Бенефициареби, радкма уда сахемцепо уцхебеби да бизнесис цармомадгенлеби. Мебаге, мезове, дараджи, зареулис дамхмаре, месаплаве. Амда схва сазогадоебрив самушаоебзе да сакмебиствис саджироа бенефициари игос 18-дан сапенсио асакис социалурад дауцвели пири, ромлис сарейтинго кула арагематеба асоциатас. Программаши чартул пирс социалурад дауцвели статуси да мастан мибумули сикетеби 4 цлис ганмолобаши унарчундеба. Шемдег ки шромис базарзе тавис дамкуйдреба дамоукидебло дунда шецлос. Игебен ту араса Акмарис самушао гамоцдилебас ам программаши чартулеби, амазе экономист эпсадам тавробис эврепс ганцховебули шепасеба акт. Мас упро метад гаачния социалური მნიშვნელობა ეს ერთი, მეორე საბოლოო მიზანი ასეთი პროგრამების და ფაქტიოდ ყველა ქვეყანამ განახორციელა ევროკავშირის აღმოსავლეთ ევროპის ასეთი პროგრამა ჩვენს სხვა ქვეყნების გამოცდილება გავიზიარეთ ამ კუთხით. ამოცანა ნებისმიერ შემთხვევაში არის ის, რომ მოხდეს ინტეგრირება შრომის ბაზარზე საბოლოოდ ამ ადამიანების. Ეს არის მთავარი ამოცანა. Ამ პერიოდში ასევე ხდება ის, რომ მას ადამიანები დამატებითი საქმის შესრულებისას, რაღაც საქმის შესრულებისას, ნებისმიერი საქმის შესრულებისას დამატებით შემოსავალს იღებენ და მათი სოციალური მდგომარეობა გაუმჯობესდეს. Ყველა ის ადამიანი იქნება საზოგადოებრივ სამუშაოებში დასაქმებული, ვინც ნამდვილად ჩვეულებრივ რეჟიმში მუშაობს და არ ვიცი წერძების დამტარებელია თუ სასაფლაოს დარაჯს ახსენებს ხოლმე ხშირად თუ სკოლის დამლაგებელი. Განვითარებას არ ემსახურება არც შრომის ბაზრის, არც ქვეყნის და არც ამ ადამიანების, ანუ სახელმწიფოს აწყობს, ასე ვთქვათ, ყავდეს ხალხი, რომელიც მასზე იქნება დამოკიდებული, რაც მეტი იქნება ასეთი, მით უკეთესი. Როგორც ჩანს, ეკონომიკის მინისტრი ამას ადასტურებს არა პირდაპირ, რომ ეგ არ არის შემცირებისკენ მიმართული, უბრალოდ სოციალური ახმარება ვეხმარებით ამ ადამიანებს. Ქვეყანაში სოციალურ შემწეობას ამჟამად 665,000-მდე ადამიანი იღებს. მთავრობის წამოწყებული პროგრამის გაცხადებული მიზანია სოციალურად დაუცველთა რაოდენობის შემცირება. Თუმცა ეკონომისტების შეფასებით მას მთავრობა პოლიტიკური ნიშნით იყენებს და მასზე დამოკიდებული ადამიანების რაოდენობას შემცირების ნაცვლად პირიქით ზრდის. Უფრო მეტი ადამიანი და უფრო მეტად შეიძლება დამოკიდებული გახდეს ხელისუფლებაზე და ამის შედეგს ნახავთ მეორე არჩევნებზე, ანუ აი გაგებით კი არ ვამბობ, ისინი ამას იყენებენ ხოლმე პოლიტიკური მანიპულაციებისთვის. სამწუხაროდ ძირითადად ეგეთ შედეგები მესმის, რომ არიან ადამიანები სოციალურად დაუცველები, მათ დახმარება ჭირდება და ასე შემდეგ, მაგრამ ის, როგორც ამას სახელმწიფო იყენებს, არ არის სწორი და არ არის სამართლიანი და განვითარებას არ
განვითარებას არ ემსახურება. Социалурад დაუცველების ამუშავების პროგრამა 2022 წელს 40 მილიონიანი ბიუჯეტით დაიწყო და 30000 ბენეფიციარი დასაქმდა. 23000-ზე მეტმა კი მუშაობაზე უარი თქვა. ერთი წლის თავზე პროგრამის ბიუჯეტი გაორმაგებულია. Მისი ეფექტიანობა სადაო. 4 წლის თავზე, როდესაც ბიუჯეტიდან უკვე ასობით მილიონი ლარი იქნება დახარჯული, ბენეფიციარებს შრომის ბაზარზე საკუთარი ძალებით დასაქმება და შემწეობაზე უარის თქმა მოუწევთ. Тумца, рамденад муахерхебен амас уцнобия.